მოგე სალმებით. დღეს ვიწყებთ გადაცემათა ციკლს ჯანმრთელობის ხელოვნება. ეს არის პრაქტიკული კურსი, რომელიც დაეხმარება როგორც სპორტსმენებს, ისე არასპორტსმენებს ჯანმრთელობის გაუმჯობესებისათვის აუცილებელი უნარების ათვისებაში. ხელოვნებაში მაქვს ადამიანის საყრდენ მამოძრავებელი სისტემა, კუნთები, წესები, სახსრები და შემეერთებელი ქსოვილი. მეთოდი, რომელზეც მინდა გესაუბროთ, შეიქმნა მეცნიერების სხვადასხვა დარგში განხორციელებული თანამედროვე მიღწევების ანალიზის შედეგად და მთლიანად ქართულ ხასიათზე არის მორგებული. გადაცემათა ციკლი ჯანმრთელობის ხელოვნება საშუალებას მოგცემთ შეისწავლოთ შემდეგ დაავადებებთან ბრძოლის ხერხები: მოძრაობის შეზღუდვა, უენერგიობა, უხლების სისუსტე, შლატერი, ხრებში მოხრილობის გასწორება, ხერხემლის დისკოზი, ხერხემლის დიაქარი, ხერხემლის გამრუდება, მენისკი, დეზი, ქუსლის დაბეჟილობა, ტყელტეფიანობა, სახსრების ტკივილი, სახსრების რევმატიზმი, პოდაგრა, კოორდინაციის დარღვევა და სხვა. კურსი განკუთვნილია 5-დან 75 წლამდე ასაკის მაყურებლებისათვის. მენტალური მომზადების მეთოდიკა 47+5 ასევე სერიოზულ გაუმჯობესებას იწვევს ისეთ პაციენტებში, რომლებიც დაავადებული იყვნენ პარკინსონით, დიაბეტით, ანევრიზმით, ინსულტით, ზედმეტი სიგამხრით, ჭარბი წონით და ასე შემდეგ. ამ გადაცემით ძირითადად მოზარდი და პროფესიონალი სპორტსმენები დაინტერესდებიან, ასევე ის პაციენტები, რომლებსაც დიაგნოზი ვერ დაუდგინდათ ან მკურნალობამ სასურველი შედეგი ვერ გამოიღო და ექიმი არ წუმნევს, რომ სამუდამო ინვალიდებას შეეგუონ. მენტალური მემზადების მეთოდიკა 47+5, რომლის შესწავლასაც დღეს ვიწყებთ, ძირითადად ქართველი ფეხბურთელებისათვის შეიქმნა. ამიტომ უფრო ხშირად მათზე ვისაუბრებ, თუმცა სპორტის სხვა სახეობებშიც წარმატებით გამოიყენება. მეთოდი ასევე ეფექტურია არასპორტსმენებისათვის და ვფიქრობ, გადაცემათა ეს ციკლი ყველაზე მეტად მათ დააინტერესებს. ჩვენს პირველ გადაცემას სწორად სიარულის და მინიმალური ენერგოდანახარჯით სირბილის თითო ელემენტის შესწავლით დავიწყებთ. რაც შეეხება სიარულს, პირველი ელემენტი, ეს არის ქუსლის სწორად შეხება. ბევრმა არ იცის, რომ იატაკზე ან გრუნტზე ქუსლის შეხებისას წარმოიქმნება საკმაოდ ძლიერი დარტყმითი ძალა, რაც შემდგომში გადაეცემა უხლებს და ხერხემალს. რადგან მუხლი არის ყველაზე სუსტი სახსარი, ამიტომ მუხლი ძალიან სწრაფად ზიანდება. თუ გვინდა თავიდან ავიცილოთ მუხლის დაზიანება და შემდგომში ხერხემლის პრობლემები, ამისათვის საჭიროა ქუსლი იატაკს შევახოთ, რაც შეიძლება მსუბუქად, და მოვახდინოთ მისი სწრაფად გადაგორება. ეს დარტყმით ძალას კიდევ უფრო შეამცირებს და გამოიწვევს ქუსლის მასაჟს. რაც შეეხება სირბილს, აქ უფრო მეტი პრობლემის წინაშე ვდგევართ. არსებობს სირბილის სამი ძირითადი ტექნიკა და ჩვენ უნდა განსაზღვროთ, რომელია ჩვენთვის ყველაზე მეტად მისაღები. რადგან ეს მეთოდი ფეხბურთელებისთვის შეიქმნა, ამიტომ მე ძირითადად ვისაუბრებ ფეხბურთელებისათვის საჭირო და აუცილებელ ტექნიკაზე, მაგრამ ჩამოვთვლი იმ დანარჩენებს, რომელიც ფეხბურთელებს არ გამოადგებათ. ეს არის ქუსლიდან სირბილი, რომელიც ძირითადად მარათონელებისათვის გამოიყენება, თითებიდან სირბილი, რომელსაც პროფესიონალი სპრინტერები იყენებენ, და მესამე წინა ტერფით სირბილი. ეს მესამე წინა ტერფით სირბილი არის ზუსტად ის, რაც ჩვენ ყველაზე მეტად გვჭირდება. წინა ტერფით სირბილი იწვევს როგორც სისწრაფის, ისე ამტანობის ზრდას. ჩვენ თუ გვინდა პირველი მოძრაობა სწორად გავაკეთოთ, უნდა დავუკვირდეთ, წინა ტერფი და თითები ერთდროულად ეხებოდეს გრუნტს და ქუსლი 2-3 სანტიმეტრით იყოს აერში აწეული. ამ შემთხვევაში დარტყმითი ძალა წარმოიქმნება მინიმალური, მაგრამ ვიღებთ ამტანობის და სისწრაფის სერიოზულ მატებას. თუ ტელემაყურებას გაუჩნდება შეკითხვები ან წინადადებები, შეუძლია მომმართოს Facebook გვერდზე მენტალური მომზადების ცენტრი.
დღეს ამით დავასრულოთ. ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით.